მოგესალმებით. ფრენს რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, ჩვენი ძველი ეპიზოდებიდან უკვე იცნობთ. ამჯერად მის კიდევ ერთ ახალ ტელევიზორს გაგაცნობთ. დღეს ვისაუბრებთ TCL C825 მინილეთზე, რომელიც გუქტივი ოპერაციულ სისტემაზე მუშაობს. TCL უკვე 40 წელზე მეტია, რაც არსებობს და დღესდღეობით ტელევიზორების წარმოებელი ერთ-ერთი მოწინავე ბრენდია, რომელიც ინოვაციური ტექნოლოგიების ხარისხიანი გამოსახულების და მისაღებით ფასის გამო ძალიან მოთხოვნადია, როგორც გლობალურ, ისე საქართველოს ბაზარზე. რაოდენობრივი გაყიდვებით კი ის ტოპ ბრენდებს შორის არის. TCL-ის ტელევიზორი ნებისმიერი მოთხოვნილებისა და გემოვნების მქონე ადამიანს დააკმაყოფილებს. არა აქვს მნიშვნელობა კი პარ სპორტი თუ ფილმები. საინფორმაციო გადაცემებს ანიჭებ უპირატესობას თუ მხოლოდ ვიდეო თამაშებისთვის იყენებთ. თუ რატომ უნდა ეჩიო TCL-ი, რომელ ახალ ტექნოლოგიებს გვთავაზობს და რა უპირატესობებით გამოირჩევა ის, ამის შესახებ დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბრებთ. მოდით სანამ ტექნიკურ მახასიათებლებზე გადავალთ, იმაზე ვისაუბროთ, რაც თვალში პირველი ხვდება. TCL C825 ნამდვილად ელეგანტური და მინიმალისტური დიზაინით გამოირჩევა. ამ კონკრეტული მოდელის ეკრანის დიაგონალი ზომა 150 სანტიმეტრია. ალტაში ასევე ნახავთ 175 სანტიმეტრის მოდელსაც. ტელევიზორის სადგამი შუაშია განთავსებული, რაც ამარტივებს მის ინტერიერში შერწყმას და ვიწრო მაგიდებზე, ტუმბოებზე ან სადგამებზე განთავსებას. ტელევიზორის დინამიკებზე ნაცრისფერი ნაჭერია გადაკრული, რაც დიზაინის მხრივ ტელევიზორებში იშვიათად ხვდება და მას უნიკალურობას ეს. თავად ეკრანის კორპუსის გარშემო ვერცხლისფერი ჩარჩოა და მას მინიმალისტურ იერს აძლევს. ყველა პორტი ეკრანის ერთ მხარეს არის განლაგებული და საკმაოდ კომფორტულია. TCL-ის ამ მოდელის ეკრანის რეზოლუცია ultra HD-ა. ეს მონაცემები დღესდღეობით სრულიად საკმარისია. HDR10+ ტექნოლოგია კი გვაძლევს კონტრასტულ გამოსახულებას, ხასხასაფერებითა და მკაფიო სურათით. ეკრანის განათების ტექნოლოგია LED ტიპისაა, ანუ უკანა განათება დიოდური ინდიკატორების საფუძველზეა. მინდა გითხრათ, რომ ეს მოდელი არა სტანდარტული LED, არამედ mini LED-ია. Mini LED-ის შემთხვევაში გამოიყენება უფრო მეტი მომცრო ზომის დიოდური ნათურები, რის დახმარებითაც ტელევიზორი უკეთესად აკონტროლებს შუქებისა და ჩრდილების ინტენსივობას და კონტრასტს, ფერების სიმკვეთრესა და გამოსახულების ხარისხს. საუკეთესოა HDR შოუების, ფილმებისა და თამაშებისთვის. უნდა აღინიშნოს, რომ 2021 წელს კომპანია Apple სწორედ mini LED-ის ტიპის ეკრანებზე გადავიდა თავისი ახალი მოწყობილობებისთვის. როგორც უკვე ვთქვი, TCL mini LED ტექნოლოგიისა და ყველა უპირატესობასთან ერთად HDR10+ გვთავაზობს. ამ ტექნოლოგიას კონტენტის კონტრასტი და ფერთა გამა კიდევ უფრო მაღალ დონეზე ახლავს. მოცემული ტექნოლოგია იყენებს დინამიურ მეტამონაცემებს HDR ვიდეოს თითოეული კადრის მორგებისა და ოპტიმიზაციისთვის. აყენებს სფერის სიკაჭეშის დონეს კადრების მიხედვით, რაც გამოსახულებას კიდევ უფრო რეალისტურს და კონტრასტულს ხდის. რაც ყველაზე მთავარია, ეკრანი მუშაობს QLED ტექნოლოგიაზე, რომლის მეშვეობითაც გამოსახულება იფილტრება კვანტური წერტილოვანი ნანოკრისტალების სრეში და გვაძლევს ხასხასა ფერებს, დაბალანსებულ კონტრასტს და მკვეთრ სურათს. ამ ტექნოლოგიის დახმარებით შეგიძლიათ ისე ამოდოთ საყვარელი ფილმები თითო თითქოს კინოთეატრში იმყოფებით. გარდა ამისა, TCL-ის ტელევიზორის Dolby Vision ტექნოლოგიის სენსორებს ეკრანზე შეუძლიათ დააფიქსირონ არსებულ გარემოში ოთახის განათება და ამის მიხედვით დაარეგულიროს ეკრანის განათება იმისთვის, რომ გამოსახულება არ იყოს ეგონტად კაშკაშა ან პირიქით მუქი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ კი ღამე ფილმის ყურებას გადაწყვეტ, ეკრანი არ იქნება განათებული და საშუალებას მოგცემ დამჭდარი, თბილი და რეალური ფერები ისე ამოვნოთ. ტელევიზორის მოძრაობის შეფასება და კომპენსაცია ტექნოლოგიაა, რომელიც კონტენტის კადრის გაშლის, სიხშირისა და ეკრანის განახლების სიჩქარეს ერთმანეთს ურთავსებს და დამატებითი კადრების ხარჯზე შედეგად ხარისხიან რეალისტურ გამოსახულებას გვაძლევს. TCL-ის C825-ის კადრის განახლების სიხშირე 120 Hz-ია, რის შედეგადაც სწრაფი კადრები და მოძრაობით დატვირთული სურათები უფრო მკაფიოდ გამოიყურება, რაც იდეალური მონაცემია მათთვის, ვინც თამაშებისთვის ეკრანზე კონსოლის მიერთებას აპირებს ან ვისაც ექშენ ფილმები უყვარს. რაც შეეხება საუნდ სისტემას, ბრენდი აქაც იმედგაცრუებულს არავის დატოვებს. სადაც ეკრანის ასეთი მაღალი ხარისხია, იქ რა თქმა უნდა ხმის სისტემა საუკეთესო უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, TCL მოცემულ მოდელში Dolby Atmosის მხარდაჭერას გვთავაზობს, რომელიც ხელოვნური ინტელექტის დახმარებით კარგ ჟღერადობას და ხარისხიან ხმას გვაძლევს. ახალი ტექნოლოგიისა და ჭკვიანი სისტემის მეშვეობით დინამიკები არეგულირებენ ხმის ჟღერადობას, იმის მიხედვით თუ რა ტონალობის ხმა არის იმ მომენტში, რასაც უყურებთ. უფრო მარტივად რომ აღვნიშნოთ, თუ ფილმში პერსონაჟი ჩურჩურდით ლაპარაკობს, დინამიკი ხელოვნური ინტელექტით ავტომატურად ხმას უწევს, რომ ჩვენთვის უფრო გასაგები იყოს. ხოლო თუ ხმა საკმაოდ მაღალია, ის დაბაუწევს იმისთვის, რომ ყურში გამახიზიანებლად არ მოხვდეს. გარდა ამისა, საუნდ სისტემა უზრუნველყოფს ხმის 3D გადმოცემას, რაც გეხმარებათ კინოთეატრის ეფექტისა ნებისმიერი ფილმის ბუნებრივი ჟღერადი ხმის მიღებაში. TCL ტელევიზორი გუქტივის ოპერაციულ სისტემაზე მუშაობს,
ხარობს. უფრო ზუსტად კი Android 11 ვერსიაზე. შესაბამისად იგი აღჭურულია ყველაინ ოფციითა და აპლიკაციით, რასაც Google და Android-ი გვთავაზობს. მოცემულ მოდელში შეგვიძლია დაარჩიოთ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი არხი თუ აპლიკაცია. იქნება ეს YouTube, Netflix, Disney Plus თუ Amazon Prime. თავი ტელევიზორის სეტინგების ამათავი პანელი მარტივად არის დალაგებული. მარტივია ორიენტაცია და ოფციების სურვილის მიხედვით რეგულირება. TCL მომხმარებელს კომფორტს თავაზობს. სეტინგების დახმარებით ტელევიზორის ნებისმიერი პარამეტრი თქვენი გემოვნების მიხედვით შეგვიძლია დაარეგულიროთ. თქვენ შეგვიძლია დაარეგულიროთ რეჟიმები იმის მიხედვით, თუ რას უყურებთ იმ მომენტში და რა ტიპის გამოსახულება გვინდა, მაგალითად რეჟიმი სპორტი, ფილმი, სმარტ HDR-ი, რაც შეეხება თამაშებს. ამ მხრივ TCL-ის ეკრანი ნამდვილად იმსახურებს აღფრთოვანებას. გამოსახულება მკვეთრია, კადრების განახლების 120 Hz-იანი სიხშირის დახმარებით კი უღებლობთ სასიამოვნო და რეალურ კადრებს. ტელევიზორის პულტი მოსახერხებელი ზომისაა. ღილაკები საკმაოდ კარგად არის განაწილებული და გამოსაყენებლად კომფორტულია. რაც ყველაზე მთავარია, სამართავ პულტს აქვს ხმის რეგულირების ფუნქცია. ანუ შეგვიძლია თქვენი ტელევიზორი არა პულტის ღილაკზე დაჭერით, არამედ მასში დამონტაჟებული მიკროფონის მეშვეობით თქვენივე ხმით მართოთ. გარდა ყველა უპირატესობისა, TCL-ის ტელევიზორს კამერაც მოყვება, რაც ნამდვილად კარგი დანამატია ვიდეო თამაშების მოყვარულებისთვის და საქმიანი ადამიანებისთვის. თუ კი ხშირად გიწევთ ონლაინ შეხვედრებზე შესვლა, ამერიდან შეგვიძლია ტელევიზორის ეკრანიდან დაესროთ. დაკავშირებული კამერის დახმარებით კი თქვენს კოლეგებს მისაღები გამოსახულებით დაინახებით. იმ დროს, როდესაც კამერას არ იყენებთ, იგი ავტომატური შატერის, ანუ ჩამკეტის ფარდის მეშვეობით ითიშება და მხოლოდ თქვენთვის მისაღებ დროს იწყებს მუშაობას. თუ კი თანამედროვე დიდი ზომის სმარტ ტელევიზორის შეძენას აპირებთ, დაგვსურთ არჩევანი ხარისხიან მოდელზე გააკეთოთ, მაშინ TCL-ის C825 ნამდვილად კარგი არჩევანი იქნება. კუბტივის ოპერაციული სისტემის დახმარებით იგი იდეალურია ნებისმიერი მოთხოვნისა და გემოვნების ადამიანისთვის. და გთავაზობთ აპლიკაციებისა და ინტერნეტ ბრაუზინგის მრავალფეროვან არჩევანს. ახალი მინილე ტექნოლოგიის დახმარებით შესანიშნავია სახლის პირობებში ფილმების ყურებისთვის. ან ვისთვისაც თამაშებია პრიორიტეტი, 120 Hz-იანი ეკრანი იდეალურია მათთვის. ფასისა და სხვა დეტალური ტექნიკური მახასიათებლების ანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ფულს. მე კიდევ დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.